მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ქვეყანაში ბოლოდროინდელი ხმაურიანი დაკავებები და 17 მაისის მოვლენა. ეს სისტემებია, რომლის შესახებ დღეს ოზურგეთში მსჯელობენ. Ბოლო დღეების მანძილზე ქვეყანაში რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. Ბოლო ტოპნიუსი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის ვანო მერაბიშვილისა და კახეთის გუბერნატორის ზურაბ ჭიებერაშვილის დაკავება იყო. მომხდარს ოზურგეთელები არაერთგვარ უნდა დაფასებენ. Pardon, mă rog, să-mi dați o mână și să-mi dați o mână și să-mi dați o mână. Adamian, zulez, zavdeli, dana saulia, marto is, ro, kirglianis, koleloba, adem zurgze, isini, chiar unde, casa marten, cihesis, linci stesit, ararsebus, canoni, sajta șoșu, samartali, guisli, samastora, linci stesit, sa ca sultan, dați ca voi, marto, kirglianis, koleloba, sa unde, casa marten, suhuel. Memgoni, upro gamchirvale unda iqos es qualaferi. Tu es katsi damnashavia, aravis ečvi ar unda eparebodes, rom namdvilad damnashavia es katsi da tvkat ragatsas politikuri devna ar ari. Kho. Kitqis nishnebi ar unda iqos, ratkma unda. Gameiqlion unda qualaferi daazustan da mere unda daakao. Me ar gamodgei prokurorat da marga, sakvis ganmartevlad, mara qol shemtkhovashi aramgonia ro mizanshetsonili iqos am dačen da aset dapatimrevebi, imitoro gastvalisnebelia sqvebis azrits. Rascuizam, se smoksem, se strakuiam, europiske mimartule bași, se ferheba smoksem, se armoksem, se tuđer argai toalisne, se arafer argamoes. Tu da ca bebe ptan, da ca ușire bica zgodeba, schoada schoagorat mișcelob, ciudimet i mai si smoulene ptan mimarte bași, ozurga telebitit kmis ert azr se arian. Arunda e costraza, apișireba, mama tmaule, apișireba, ciun tradiție și argideba, cartul tradiție mentalitate și argideba, n-am dorit. Ეს არ არის ევროპაში ჩი ვარ თუ მაში რა ქვია და აი დარბევას არ ვეთანხმები მართალია მაგრამ საბად უნდა თავის თვითონ მაგრამ თავიანთვის ნუ ახდენ ამის აფიშირებას აი ეს მამათმავლობა თუ გნევავთ ლესბოსელობა ეს ხომ უკუღმართობა როგორც დაუშვათ ნარკომანია უკუღმართობა და ვებძვით ამას და ამის რეკლამირება არ შეიძლება მე მგონი რახან ეს უკუღმართობა ამის რეკლამირებას კანონით უნდა იყოს აკრძალული რა. ვინც მონაწილეობდა 17 მაისის აქციაში, ხო, ნამდვილად ეს სამღვდელოება იყო თუ ყველა იყო, მეც მის გვერდით უნდა ყოფილიყავი და ყველა ქართველი უნდა ედგეს მის გვერდით, რომ ასეთი ხალხი, რომლებიც იქ იყო შეკრებილი, მათ არათუ იქ საჯაროდ გამევიდნენ და ათქვან რამე, არამედ საერთოდ საზოგადოებაში არ უნდა მიცეთ შესაძლებლობა, რომ ასეთი ხალხმა იარსებოს. სიტუაცია ქვეყანაში ძალიან დინამიურად იცვლება. სხვადასხვაგვარია მოსახლეობის პოზიციებიც, თუმცა ის, რომ მთავრობის გადაწყვეტილებები გამჭვირვალე, მისი მიდგომები კი მტკივნეულ საკითხებთან მიმართებაში ძალიან დელიკატური უნდა იყოს, ამაზე არავინ კამათობს. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს დელეგაცია ოფიციალური ვიზიტით ბალტიისპირეთის ქვეყნებში გამგზავრდა. დღეს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ ლატვიელ კოლეგასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე თავდაცვის მინისტრებმა ორ ქვეყანას შორის სამხედრო თანამშრომლობის საკითხები განხილეს. ირაკლი ალასანიამ ლატვიელ კოლეგას მადლობა გადაუხადა საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში მხარდაჭერისათვის. მან ასევე აღნიშნა ლატვიელი დამკვირვებლების მონაწილეობა ევროკავშირის ადამკვირვებლო მისიაში. საქართველოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა არტის პაბრიკს თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმები გააცნო. Ministrema regionului usaptxoebis garemoze, Sakartvelos NATO-shi integratsiis perspektivebze, Afganetis ertashorisso misiis mnishvnelobasa da Sakartvelo-Rusetis urtiertobebze isaubres. Shekhodraze mkhareebma Sakartvelo-Latviis momavali orkhruvi tanamshromlobis gegmebis dasaxes. Khonda zalyan mnishvnelovani da shinarsiani shekhodra chems kolegastan tavdatsis ministrtan gamoqvetet tanamshromlobis sferoebi rats qolaze upro prioritetulia ori mkharistvis. Khonda saobari chvens ინტეგრაციაზე ნატოში, ვიცით რომ ლატვია და ბალტიის ქვეყნები არიან ძალიან დიდი მხარდამჭერი ქვეყნები ჩვენი ამ ინტეგრაციის გზაზე ვისაუბრეთ ჩვენს საერთო ამოცანებზე ავღანეთშიც, ვისაუბრეთ ზოგადად მომავალ სტრატეგიაზე თუ როგორ უნდა გახდეს საქართველოს და ლატვიის შერაღებული ძალები უფრო თავსებადი ერთმანეთთან და ასევე ქონდა შესაძლებლობა გვესაუბრო პარლამენტარებთან პარლამენტში. Ისინი ძალიან მალე დელეგაცია საპარლამენტო ესტუმრება საქართველოს და მათ აინტერესებს ბუნებრივია როგორ მიდის საპარლამენტო ზედამხედველობა და კონტროლი შერეგულ ძალებზე
rădna bijebi gădat gă. Săcartolând a zălea știa bășteleu biscoșii cu noi, lăudesat gaiți ne reformăm promele de tardeba. Tăudat ușa ministrosi, zogădat ușa putxoie bis speroși săcartoloși. Conda zălea înc argi șesă zleblubă guesa obra expertebtan săcartoloși mîm dinare politicur măule nebze. Americii Selchu, Pondi Airexi, Kerzopirebi da companiebi. Sama uțreblo compania Gurias Proiect, Svachukot Baușeb Siharuli, acti urat gama ehmaurne, da tana dvoma gama uțratesa. Gurias televizis acție, Svachukot Baușeb Siharuli, Mhardam Čarebi, regionis Garetat, Teta Kalakši, Pond Airexi, da Americii Selchu, Sahid gama uțiten. Bedia partnerobis programis, uprosi opiceri, Maia Mateșuli, tavad iho chartuli sa tamașoebi șegrobis campaniași, programis uprosma opicerma, pond Airexi se da compania Canargo stanam șomlebis mir șemoțiruli sa tamașoebi, trez Gurias televizias gama ugzavna. Cortmo Gersene, bat Gurias televizia, monetzi leops, Americis șertebul ștate, bismir da finansebul, regionul medis, gani tarebis programași. Romosa, ce ani organizația Airexi gana horțieleps. Ramdini me Gurias țin, matitai tres, adgilobrui bavșobis tuis, sa tamașoebis შეგროვების აქცია, რომელშიც ჩვენც გამოვთქვით სურვილი, რომ შეგვეტანა წვლილი. Ჩვენ დღეს უკვე ვაგზავნით ოზურგეთში შეგროვილ სათამაშოებს. Airexis რამდენიმე თანამშრომელმა მოიტანა როგორც ახალი, ასევე საკუთარი ოჯახიდან წამოღებული სათამაშოები, ასევე შემოგვიერთდა კომპანია Canargo-ს რამდენიმე თანამშრომელი. Gurias ტელევიზიის სოციალურ პროექტში უკვე მეორე ფოლკლორული ანსამბლი ლაშა გიორგი ჩაერთო. Ანსამბლის ხელმძღვანელმა და მისმა წევრებმა სოციალურად დაუცველ პატარებს სათამაშოებთან ერთად სასეკვაო ნომერიც მიუძღვნეს. Არიანო პროვეში ჩავერთე და ბავშვები გავახარე და მეც მოვიტანე ჩემი წილი სათამაშოები. Მოხარული ვართ რომ და მადლობა მინდა გადავხადო ამ იდეის ავტორებს. Რომელმაც ესეთი პროექტი შექმნა და ჩვენ გამოხადავთ დიდ გვარში დგომას ჩემი ანსამბლის სახელით, ანსამბლი ლაშა გიორგის სახელით. კვლავც გამოვიჩენთ შემდგომში კიდევ დახმარებას და დაუდგებით იმ ანგელოზებს, რომლებიც დღესდღეობით ცოტა შეჯიბრებულები არიან. დღის ბოლოს Gurias ტელევიზია სამი წლის მათე კვაჭანტირაძე სათამაშოებით დახუნძრული ეწვია და სათქმელი მოგრძალებით და მორცხვად გვითხრა. Მეგობრებო, მოუტარე საშუკა. ჩვენც მოვიტანეთ საშუკა. Სამაუწყებლო კომპანია Gurias აქციას ვაჩუკოთ ბავშვებ სიხარული უკვე ათობით ადამიანი კომპანია თუ საჯარო სამსახური გამოეხმაურა. Პროექტი 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს სრულდება. დაბანარუჯი საჯარო სკოლაში სააქტო დარბაზი გაიხსნა, რასაც პირველი ღონისძიება მოყვა. Narujis საჯარო სკოლაში სამწლიანი ლოდინისა და პედაგოგთა დიდი ძალისხმევის შედეგად სკოლაში სააქტო დარბაზი გაიხსნა. Დარბაზის გახსნას მოწვეულ სტუმრებთან ერთად ადგილობრივი მცხოვრებნიც ესწრებოდნენ. Სკოლის დირექტორმა მედია ობოლაძემ დამსწრე საზოგადოებას სკოლის ისტორია სლაიდ შოუზე ნაჩვენებ კადრებთან ერთად მოუთხრო. Იდეა ჯერ კიდევ ადრე აც გარდაცვლილ გოჩა ცაგარეიშვილს ეკუთვნის. Ჩვენ 2010 წლიდან დავიწყეთ ამის მშენებლობა და ჩვენი სახსრებით ბიუჯეტიდან ნაწილ-ნაწილ ზოგავდით თანხებს აი ამ ინფრასტრუქტურისათვის, რომ ჩვენი მოსწავლეებისათვის ასეთი ლამაზი შვენიერი დარბაზი გაგვეკეთებინა და რომელსაც შეეძლებოდათ აქ საინტერესო ღონისძიებების ჩატარება. Ძალიან მიხარია, რომ დღეს ძალიან კარგ ღონისძიებაში ვღებულ მოვთ ყველანი ერთად მონაწილეობას. Ეს სკოლა, Narujis საჯარო სკოლა, ერთ-ერთი გამორჩეული სკოლა არის. Იმითაც, რომ ძალიან კარგი ტრადიციები აქვს და ფაქტიურად ჩვენ აქ ადმინისტრაციის საქმიანობამ დაგვანახარო, შესაძლებელია იმ მცირე ხარჯებითაც კი, რომელიც დღეს სკოლას გააჩნია საბიუჯეტო სახსრებითაც, შესაძლებელია ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება და ამის ნათელი მაგალითი არის ის, რომ დღეს სააქტო დარბაზი გაიხსნა ამ სკოლაში, სადაც ბავშვები თავიანთ ღონისძიებებს ჩაატარებს. Საქტო დარბაზის გახსნა Narujis საჯარო სკოლის მოსწავლეების მიერ შესრულებული მხატვრული ღონისძიებით დასრულდა. ხვალ ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში პრემიერა გაიმართება. გენერალურ რეპეტიციას დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი დაესწრო.
Aziz Nesinis, Momkal, Momkal, Chemokar Goromlis, Damdgmel, Regisori, Totar Kutaladze Gakhlaut, Asormuzda Mehute, Teatraluri, Sezonis, Pirvadi, Premiera Ikneba, Komedisa da Melodramis, Elementebit, Gajerebuli, Spektaklis, Mtavari, Mokmedi, Personajebi, Sieni, Dieha da Kontroliori Gakhlaut, Ori Kruvi, Mohutsi, Kalbatonebi, Romlebit, Mogonebebit, Sulieri, da Fizikuri, Simartovis, Kanstit, Horoben, da Martovis, Dadilevas, Kontrolior, Tanstilben, Sabulot, Sevdisa da Komartovis, Inaši Armučtebian. Albatuni die haris, haribi, martohela adamiani, romosat ძალიან ადრე გარდაეცვალა მეუღლე, შვილი არ ახავს. Ამას მაყურებელი ძალიან კარგად გაიგებს, როდესაც ნახავ სპექტაკლს, მაგრამ მისი პრობლემა არის მარტოობა. Ხავს ერთი გულითადი მეგობარი, მაგრამ მეგობრებიც ჩხუბობენ რაღაც პრობლემა დადგება მათი წინაშე და გასაყოფია ეს პრობლემა. Da, მარტოობის შესავსებად, მათ გამოეცხადებათ მოხუცი კონტროლიორი მამაკაც. Ხოლო ამ პრობლემას როგორ წყვეტენ საუბედუროთ, ეს უკვე მაყურებელმა თავად უნდა იხილოთ. Აზიზ ნესინის ამ ნაწარმოებზე არჩევანი რეჟისორმა იმ რეალობიდან გამომდინარე გააკეთა, რაც თანამედროვე ეპოქისთვის დღემდე დამახასიათებელია. Არჩევანი ამ სპექტაკლზე შევაჩერეთ იმის გამო, რომ problema, მარტოობის პრობლემა, განსაკუთრებით მოხუც ასაკოვან ადამიანებში ძალიან მტკივნეულია. Და ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა დავანახოთ მომავალ თაობას, თუ ისინი როგორ განიცდიან სრულფასოვან ცხოვრებას ითხოვენ და ყურადღებას ითხოვენ როგორც საზოგადოებისგან, ისევე ახლობლებისგან, შვილებისგან და ისე იგი მომავალი თაობისგან. აი ეს მქონდა იდეაში, ეს იდეა გატარებული თვითონ აზიზ ნესის ამ პიესაში და ჩვენ აი ეს იდეა წამოვწიეთ ის სხვადასხვა ხერხებით, კომედიური თუ მელოდრამული შევაზავეთ ერთმანეთში. საზოგადოებას პრემიერის ხილვა ხვალ 18 საათზე ოზურგეთის დრამატულ თეატრში შეიძლებათ. Გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზ გურიის რეგიონში ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია წარმოგიდგენთ. ვესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს ყოველდღური ამინდის პროგნოზით. გავიგოთ თუ როგორი ამინდი გოლოდება ხვალ ჩვენს რეგიონში. ოზურგეთში ნავარაუდები არის ცვალებად ღრუბლიანი ამინდი. მოსალოდნელი იქნება დღეს მეორე ნახევარშემდეგ. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 24 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 16, იქროლებ ცვალებადი მიმართულების ქარი. პაპანაკება სიცხე იქნება ხვალ ლანჩხუთში, ვინაიდან დაფიქსირდება დღისით 36 გრადუსი სითბოს გამოძალდან დაცხება, მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 24 გრადუსი, უკაცრავად იქროლებ ცვალებადი მიმართულების ქარი და ჩოხატაურში ასევე ნავარაუდები არის მზიანი ამინდი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქაც იქნება 26 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 22 და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ეს გახლავთ რეგიონში მოსალოდნელი და ხანდელ დღის ამინდის პროგნოზი, მეკეთილი სურვილებით გემშვიდობებით მაგალ ყურადღებისთვის. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. ხვალ 19 საათზე ტოკ-შოუში თქვენთან ერთად სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები ქვეყანაში ბოლო დროიდან დაკავებებზე ისაუბრებენ. აქვე შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 27 56 72 და მოწვეულ სტუმრებს დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.